მოგესალმებით. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ვიდეო ინსტრუქცია იმის შესახებ, თუ როგორ იმკითხაოთ ყავაზე ჩვენი ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით. ამისთვის უპირველეს ყოვლისა უნდა შევიდეთ ჩვენს ვებსაიტზე, სადაც განთავსებულია ხელოვნური ინტელექტი ფოკუსირებული წინასწარმეტყველებაზე და მკითხაობაზე. და ზემო მენიუში დავაჭიროთ ხილაკს სახეობები და გადავიდეთ მკითხაობის სახეობების გვერდზე. აქ მოვძებნოთ სექცია, რომელსაც აწერია ყავაზე მკითხაობა. და დავაწყაპუნოთ ამ სექციის ბოქსზე, რომელიც გადაგვიყვანს ყავაზე მკითხაობის გვერდზე. ეხლა კი რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მივიღოთ ყავაზე მკითხაობა? რა თქმა უნდა, ამისათვის პირველ რიგში უნდა დავლიოთ თურქული ყავა და გადავაბრუნოთ ჭიქა იმისათვის, რომ ჭიქაში ყავის ნალექი სწორად გადანაწილდეს. თუ გსურს ლამბაგზეც მკითხაობა, მაშინ ლამბაგზე არსებული ყავის ნალექიც უნდა ჩამოუწრიწოთ, რომ ხელოვნურმა ინტელექტმა შეძლოს ლამბაგზე ყავის ნალექის წაკითხვაც. დაველოდოთ, როდის გაშრება და გადავუღოთ სურათები. როგორ გადავუღოთ, ამას ახლა დეტალურად მოგითხრობთ და გაჩვენებთ. ყავაზე მკითხაობა 6 საფეხურისგან შედგება. ყოველ საფეხურს თავისი ყავის ჭიქის სურათის ატვირთვა ესაჭიროება. სურათების ატვირთვა იწყება პირველი საფეხურით. პირველ საფეხურზე თქვენ ხედავთ ყავის ჭიქის პოზიციას, როდესაც ჭიქის სახელური იმყოფება მარჯვენა მხარის. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი ყავის ჭიქა უნდა მოათავსოთ ისე, რომ სახელური იყოს მარჯვენა მხარეს, როგორც სურათზეა ნაჩვენები. და გადაუღეთ თქვენი ტელეფონით სურათი. ესე იგი, თქვენ უკვე გაქვთ თქვენი ყავის ჭიქის ჩრდილოეთი მხარის სურათი. ეს სურათი შეგიძლიათ ატვირთოთ თქვენს კომპიუტერში და შემდეგ კი ატვირთოთ ჩვენს ვებსაიტზე. ამისათვის დააწყაპუნეთ ფოტოკამერის ღილაკს, რომელიც ყავის ჭიქის სურათზეა განთავსებული. შემდეგ მოძებნეთ სურათი თქვენს კომპიუტერში და ატვირთეთ საიტზე. იხილეთ ვიდეო, როგორ უნდა ატვირთოთ. აუცილებლად დაელოდეთ სურათის ატვირთვას და გამოჩენა საიტზე, მხოლოდ ამის შემდეგ შეგიძლიათ დააჭიროთ ხილაკს გაგზავნა და გაგრძელებას. როგორც ხედავთ, სურათი აიტვირთა საიტზე და გამოჩნდა. აი ეხლა კი შეგვიძლია დავაწყაპუნოთ ხილაკს გაგზავნა და გაგრძელება, რომელიც გადაგვიყვამს შემდეგ მეორე საფეხურზე. მოგვიწევს ცოტა დალოდება, რადგან სურათი ეგზავნება ხელოვნურ ინტელექტს, რისთვისაც დროა საჭირო. როგორც ხედავთ, სურათი წარმატებით გაეგზავნა ხელოვნურ ინტელექტს, რადგან ჩვენ გადავედით შემდეგ მეორე საფეხურზე. როგორც ხედავთ, მეორე საფეხურზე ნაჩვენებ სურათზე სახელური ყავის ჭიქას მარცხენა მხარეს აქვს. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ეხლა გვჭირდება გადავუღოთ სურათი ყავის ჭიქის სამხრეთ მხარეს. ამისათვის შემოვატრიალოთ ჭიქა ისე, რომ სახელური იყოს მარცხენა მხარეს და გადავუღოთ სურათი. შემდეგ ისევ ატვირთეთ ეგ სურათი თქვენს კომპიუტერში და ისევ დააწყაპუნეთ ვებსაიტ გვერდზე ჭიქის სურათზე მოთავსებულ ხილაკს ფოტოკამერით და ატვირთეთ ახალი სურათი ვებსაიტზე და დაელოდეთ, როდის გამოჩნდება. მხოლოდ ამის შემდეგ შეგიძლიათ დააჭიროთ ხილაკს გაგზავნა და გაგრძელება. მოგვიწევს ცოტა დალოდება, რადგან სურათი ეგზავნება ხელოვნურ ინტელექტს, რისთვისაც დროა საჭირო. როგორც ხედავთ, წარმატებით გავიარეთ მეორე საფეხურიც და სურათი გაეგზავნა ხელოვნურ ინტელექტს. ეხლა ვიმყოფებით მესამე საფეხურზე, სადაც ხედავთ ვებსაიტ გვერდზე რა პოზიციაში იმყოფება ჭიქა. ის იმყოფება სახელურით ქვემოთ. შესაბამისად, ამ პოზიციაში დავაყენოთ ჩვენი ყავის ჭიქაც და გადავუღოთ სურათი ტელეფონით, რომელიც უნდა ავტვირთოთ ჯერ ჩვენს კომპიუტერში და მერე კი ვებსაიტზე.
როცა გამოჩნდება ატვირთული სურათი საიტზე, მხოლოდ შემდეგაა შესაძლებელი დავაჭიროთ ღილაკს, გაგზავნა და გაგრძელება. იხილეთ ვიდეო. მოგვიწევს ცოტა დალოდება, რადგან სურათი ეგზავნება ხელოვნურ ინტელექტს, რისთვისაც დროა საჭირო. როგორც ხედავთ, წარმატებით გავიარეთ მესამე საფეხურიც და სურათი გაეგზავნა ხელოვნურ ინტელექტს. ეხლა ვიმყოფებით მეოთხე საფეხურზე, სადაც ხედავთ ვებსაიტ გვერდზე, რა პოზიციაში იმყოფება ჭიქა. ის იმყოფება სახელურით ზემოთ. შესაბამისად, ამ პოზიციაში დავაყენოთ ჩვენი ყავის ჭიქაც და გადაუხოთ სურათი ტელეფონით, რომელიც უნდა ავტვირთოთ ჯერ ჩვენს კომპიუტერში და მერე ვებსაიტზე. როცა კი გამოჩნდება სურათი საიტზე ატვირთული, მხოლოდ შემდეგაა შესაძლებელი დავაჭიროთ ღილაკს, გაგზავნა და გაგრძელება. იხილეთ ვიდეო. მოგვიწევს ცოტა დალოდება, რადგან სურათი ეგზავნება ხელოვნურ ინტელექტს, რისთვისაც დროა საჭირო. როგორც ხედავთ, წარმატებით გავიარეთ მეოთხე საფეხურიც და სურათი გაეგზავნა ხელოვნურ ინტელექტს. ეხლა ვიმყოფებით მეხუთე საფეხურზე, სადაც ხედავთ ვებსაიტ გვერდზე რა პოზიციაში იმყოფება ჭიქა. ის იმყოფება ისევ სახელურით მარჯვნივ, მაგრამ ეხლა ჩვენ გვჭირდება ჭიქის ფსკერის გადაღება. შესაბამისად, ამ პოზიციაში დავაყენოთ ჩვენი ყავის ჭიქას და გადაუღოთ სურათი ტელეფონით ზემოდან ისე, რომ ჭიქის ფსკერი კარგად ჩანდეს. გადაღებული სურათი ავტვირთოთ ჯერ ჩვენს კომპიუტერში და მერე ვებსაიტზე. როცა კი გამოჩნდება სურათი საიტზე ატვირთული, მხოლოდ შემდეგაა შესაძლებელი დავაჭიროთ ღილაკს, გაგზავნა და გაგრძელება. იხილეთ ვიდეო. მოგვიწევს ცოტა დალოდება, რადგან სურათი ეგზავნება ხელოვნურ ინტელექტს, რისთვისაც დროა საჭირო. როგორც ხედავთ, წარმატებით გავიარეთ მეხუთე საფეხურიც და სურათი გაეგზავნა ხელოვნურ ინტელექტს. ეხლა ვიმყოფებით ბოლო მეექვსე საფეხურზე. აქ თქვენ ორი არჩევანი გაქვთ. პირველი, გნებავთ დააჭიროთ ღილაკს გამოტოვება, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ მხოლოდ ყავის ჭიქაზე გნებავთ მკითხაობა და არა ლამბაკზეც. თუ ლამბაკზე არ გსურთ, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ დააჭიროთ ღილაკს გამოტოვება და თქვენ მიიღებთ საბოლოო მკითხაობას თქვენი ჭიქის 5 სურათზე. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ კი გაქვთ სურვილი ლამბაკზეც იმკითხაოთ, ამ შემთხვევაში გადაუღეთ ლამბაკს ზემოდან სურათი, შემდეგ სურათი ატვირთეთ ჯერ თქვენს კომპიუტერში და მერე ვებსაიტზე. როცა კი გამოჩნდება სურათი საიტზე ატვირთული, მხოლოდ შემდეგ შეგიძლიათ დააჭიროთ ღილაკს გაგზავნას და დაელოდოთ ხელოვნური ინტელექტისგან პასუხს, ესე იგი, მკითხაობას. მოგვიწევს ცოტა დალოდება, რადგან სურათი ეგზავნება ხელოვნურ ინტელექტს, რისთვისაც დროა საჭირო. და ისიც, რისთვისაც ამდენი დრო დავხარჯეთ. საბოლოო მკითხაობა ხელოვნური ინტელექტისგან.
აქ შეგიძლიათ წაიკითხოთ პასუხი, აქ იპოვით ყველა თქვენს ატვირთულ სურათს და მის ქვემოთ მკითხაობას. ამ გვერდზე გვერდის ბოლოს იპოვით გრძელ ღილაკს სახელად დახურვა და ისტორიის ნახვა. აუცილებლად უნდა დააჭიროთ ამ ღილაკს და თქვენი ეს მკითხაობა გადაინაცვლებს თქვენს ისტორიის გვერდზე, სადაც ნებისმიერ დროს შეძლებთ მის წაკითხვას, რადგან ის ინახება თქვენი მკითხაობის ისტორიაში. თუ არ დააჭერთ ამ ღილაკს, თქვენ ვერ შეძლებთ ისევ იმკითხაოთ ყავაზე, რადგან ეს გვერდი დაგვხვდებათ ისევ, როცა შემოხვალთ ყავის მკითხაობის გვერდზე. ამიტომ აუცილებლად დააჭირეთ ამ ღილაკს, გადაიტანეთ ისტორიაში თქვენი ბოლო მკითხაობა და იქ იხილეთ. ეხლა კი გაჩვენებთ, როგორ უნდა გადახვიდეთ თქვენი ისტორიის გვერდზე, სადაც იპოვით ყველა უკვე შესრულებულ მკითხაობას. ეხლა კი როგორ გადავიდეთ მკითხაობის ისტორიის გვერდზე? ზემოთ მენიუში დროშის ღილაკის გვერდით არის ღილაკი, რომლის მეშვეობითაც შეგიძლიათ მარჯვენა მენიუს გახსნა, სადაც ყველა გვერდის ღილაკს იპოვით, რომლის მეშვეობითაც შეგიძლიათ მართოთ თქვენი აკაუნთი. დააჭირეთ ამ ღილაკს. გამოსრიალდება მარჯვენა მენიუ, იპოვეთ ღილაკი სახელად ისტორია, დააცკაპუნეთ და თქვენ მოხვდებით მკითხაობის ისტორიის გვერდზე, სადაც ამოირჩიეთ რისი ნახვა და წაკითხვაც გსურთ. ჩვენს შემთხვევაში დააცკაპუნეთ ყავაზე მკითხაობას და გადახვალთ იმ გვერდზე, სადაც ყველა თქვენი ყავაზე მკითხაობებია განლაგებული, რიცხვის მიხედვით. დააცკაპუნეთ რომელზეც გნებავთ და იხილავთ შედეგს. ისტორიის გვერდზე ყველა სექციაზე მითითებულია, რამდენჯერ გამოიყენეთ ესა თუ ის სერვისი. შესაბამისად, როცა გადახვალთ იპოვით სიას, რამდენჯერაც გამოიყენეთ ეს სერვისი. ეხლა კი დაგემშვიდობებით, ვფიქრობ, ყველაფერი გასაგებია თქვენთვის, თუ რამ შეკითხვა გექნებათ, შეგიძლიათ მოგწეროთ, აუცილებლად გაგცემთ პასუხს ყველა შეკითხვაზე. გმადობთ ყურადღებისთვის, წარმატებებს გისურვებთ.